Მოგესალმებით, გამარჯობათ, მე გახლავართ გიორგი კუჭუხიძე. გადაცემა წარმატების ლოგიკა და ჩვენი სტუმარია გიორგი კალატოზიშვილი, რეპუტაციის მართვის კომპანიის დამფუძნებელი, რიმაინდერის დამფუძნებელი, ამერიკის PR ასოციაციის, ესე იგი და MGA ინსტიტუტის სერტიფიცირებული ტრენერი, თუ სპეციალისტი კომუნიკაციების, კრიზისული კომუნიკაციების მართვის მიმართულებით, ხო? როგორ ხარ? Madluba kargat tavad. Madluba mes kargat da dges zalyan saintereso tema moqs iseti saintereso ro ravitsi me mgoni mteli sakartvelo didi gulisqulit moqsme shvens gadatsenas. Es aris krizisi da krizisis martva. Davitsqot ikidan albat zalyan saintereso ikneba rom saidan miqhutet rom krizisshi vart saertot. Rogor miqhutet rom krizisshi vart, kho? Kho kargi kitkhoa. კარგი კითხვა, ხა შეფასებაში ვარ გადავიდეთ, უბრალოდ ძალიან ბევრი ადამიანი და ორგანიზაცია ივიწყებს იმას, რომ ჯერ საჭიროა გათვალო და ყოველთვის გაზომო პულსი, მათ შორის ორგანიზაციაში არ მიხვიდეა მაქამდე, ხო? მაქამდე კრიზისამდე არ მიხვიდეა. ხო, რა თქმა უნდა, აი კლასიკურად თუ ავიღოთ ახლა, მაგალითად აი მკურნალობის პროცესი, ძალიან გვიყვარს ხოლმე PR სპეციალისტებსაც, მათ შორის რომ საზოგადოებათა უნთიერთობა შევაფასოთ და შევადაროთ ზოგადად ჯანდაცვას, მაგალითად მკურნალობის პროცესს, ხო? პირველი ეს არის პროფილაქტიკა და დიაგნოსტირება, არ მიხვიდე იმ მდგომარეობამდე, მეორე არის ბუნებრივი მკურნალობა და მეორე არის რეაბილიტაცია. აი სამი პროცესი არის ძალიან მნიშვნელოვანი, საერთოდ ზოგადად ცხოვრებაში, არ მხოლოდ ორგანიზაციულ იმაში, ხო, ცხოვრებაში. აი მთლიანობაში, იმისათვის, რომ არ დაავადდე, ან თუ დაავადდები იმკურნალო და მე რა უნდა გააკეთო იმისათვის, რომ ქრონიკულ დაავადებებამდე არ მიხვიდე, ასე თქვა. აი ქრონიკული სტადია ერთ-ერთი პრობლემაა, რომელიც კრიზისის შემთხვევაში გრძელდება და შეიძლება წლების განმავლობაში გრძელდებოდეს, იმიტომ რომ არის ხოლმე ისეთი ფაზა, რასაც ეძახიან ლატენტური კრიზისი, ხო, რომელიც განსაკუთრებით საყურადღებოა იმ ორგანიზაციებში, სადაც ძალიან ბევრი დონეა და მათ შორის არის ძალიან დიდი ჰორიზონტალური კომუნიკაცია, ანუ ერთი რანგის და ერთი დონის თანამშრომლებს შორის, რომელთაც არ აქვთ მაგალითად შანსი იმისა, რომ კონკრეტულად კონფლიქტის შემთხვევაში რომელიმე იმ ორიდან ერთი გავარდება სამსახურიდან. ვერ იქონიებენ გავლენას ერთმანეთზე. ამიტომ ეს გრძელდება წლების განმავლობაში, ცხადია. და ანგრევს ორგანიზაციას, ისევე როგორც ორგანიზმს, ხო, იმუნურ სისტემას, თლიანად ორგანიზაციას. იმიტომ თუ არ აგაქვს ჯანსაღი გარემო ორგანიზაციაში, რომლის აბსოლუტურად შემადგენელი ნაწილი და გადამწყვეტი არის თანამშრომელი, მაშინ ცხადია, როგორ აპირებ თქვა ამ მანქანით იმოძრაო წინ იმისისკენ, იმიზნებისკენ, რომელიც გაქვს დასახული. და ეს ბოლოს რაღაცნაირად აღმოაჩენენ ხოლმე, ხო, ეს კარგად თქვი, რომ თითქოს ბოლოს აღმოჩნდება, რომ უი კრიზისში კი არა და აი მეოთხე სტადია დახურვის უკვე უნდა დავიშალოთ ყველა და მარკეტინგის ისეთი მიდგომა გამახსენდა რა, ხო, დროზე დახურვაც კი ძალიან სწორი გადაწყვეტილება და დროზე გასვლა ბაზრიდან, ხო? ხო, ნუ ეს სტრატეგია, ხო, დროზე გახვიდე და მათ შორის რებრენდინგი ჩაატარო, მათ შორის ძალიან ბევრი ორგანიზაცია კიდე პირიქით აკეთებს, მაგალითად ყველაზე ხშირი შეცდომა რაც არის საქართველოში, მაგას თვალსაჩინოა სამწუხაროდ, თუმცა ორგანიზაციას აქვს კონკრეტული კონფლიქტი, ან უკვე კრიზისში იმყოფება და ნათლად იმისა, რომ გამოასწოროს კონკრეტული ხარვეზები, რომელზეც მიუთითებს მომხმარებელი, რომელზეც მიუთითებს თვითონ სისტემა. იმიტომ შენ თუ გივარდება გაყიდვები, ანუ სიმპტომატურად რომ შეიძლება, ხო, თუ გივარდება გაყიდვები, თუ ვარდება პროდუქტიულობა სამსახურში, თუ გარემო ზოგადად ფუჭდება და იცვლება უარყოფითისკენ, ეს არის ყველაფერი სიმპტომი იმისა, რაღაც უნდა შეცვალო. ან თუნდაც გამოიკვლიო, ხო? რაღაცა ჯანმრთელობაში ახლა რატო დავიწყეთ მედიცინასთან ასოციაციით? როცა რაღაცა გვიჭირს, ჩვენ აუცილებლად ვიკვლევთ. იმიტომ რომ სუბიექტური მოსაზრების ხარჯზე ჩვენ ვერ წავალთ წინ. და ჩვენი სუბიექტური მოსაზრება დარჩება მხოლოდ და მხოლოდ თუ არ ვიკვლიეთ და არ მივიღეთ ობიექტური ინფორმაცია. ეს სიგნალს იძლევა, რომ რაღაცა მჭირს. აი დავამთავრებ, უბრალოდ ძალიან ბევრი ორგანიზაცია იწყებს პირიქით მარკეტინგული ხარჯების დანახარჯების გაზრდას, იმისათვის რომ მოხდეს გადაფარვა კონკრეტული პრობლემის. თუმცა ნახეთ როგორია, ანუ რეალურად ის რომ დაგავიწყდეს, ეგეთი რამე არ ხდება, ხო, შეიძლება აპატიო იმ მომენტში, იმიტომ გადაფაროს კონკრეტულმა მარკეტინგულმა შეთავაზებებმა, აქციებმა და ასე შემდეგ, რასაც იყენებს ბევრი ორგანიზაცია, მაგრამ უწინ არსებული პრობლემის გამოსწორება ძირეულად ხო არის, ხო, ახალი ხო?
Ich habe es nicht so gut gemacht. Amit, wunderbar. Du Präsident, ich komme schon dahin, um schon mal eine Story machen. Ich sage dann, Gamundin, Raids, Webs, Krise, Scho, eine Organisation, Krise, Schäbe, Hot, Nura, Chele, Amerika, also generalisiert, aber auch eine Quekana, Zeda, Asse, Schäbe, Koi, Kinder, Strategie, Business, Erteuse, Raids, Webs, sei dann, ich habe, Raho, Ragaza, Pater, Pater, Nabije, Bitte, ich habe, Homme, Zirita, das Horas, Katastrophe, Schäbe, auch im Kosch, im Magram, Zirita, Nazi, Schirazas, Mesche. Ցხენი ვერ მივიდა და შიკრიკი დროზე თავისი უსტარით ხო ანუ ინფორმაციით იმის გამო რომ დროზე ვერ მიიტანეს ინფორმაცია ხედა თავმა ვერ მიიღო დროზე გადაწყვეტილება წაგო ბრძოლა და ბუნებრივია იმის გამო წაგო ბრძოლა ძალიანობაში წაგო რა ომი ამიტომ ცხადი აქ ლაპარაკი იმაზეა ნებისმიერ დეტალს თუ არ მიაქცია ყურადღება ის აუცილებლად მოქცემს შედეგს გრძელვადიან პერსპექტივაში აი ყველაზე მარტივი ავიღოთ კრიზისი ყოფით რეალობაში წეთავ თონკანი Sachsi, ich habe die zweite Drehgamma. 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 Ich habe die Resultate gewichtet, aber du hast mir jetzt uradet, Details auszulegen, da geht es nicht. Ich schreibe das, wenn man das an, da huro, kurde da, ich huro, da kurde, da rebrande gegangen, da aset magal, du am Rabe, da Kompanie, ma wirga am Artles, da konnte zu die Reputation, da gamu sauli, oder da die Reputation, du kannst sacheli gader quat. Es hat alle gamu sauli. Und da wie kuliert da auszulegen, du spinnst gulit kurit, macho ist Organisation, magist schemas. Schon konnte ich entweder das hat erste Organisation, die zahlen uns die Organisation, oder ich will gar mal was ich gauche da auch mit Otrasi Adamian. Und das hat nämlich das an die Strukturisation der Arbeitsmaterial, Organisation, warum nicht die Gatte zu Amrau Adamian, ja, muss ich dir bepuchen. Und da geht alles in Auszulebat, weil wir tun das Schieder. Ari Auszulebeli, mir sagt, dass schon Gasum und Lustat, am Adamian bis stabil Europa. Homer schickt mir mal ganz obers, antwortet mir mal nur die Nebgar, weil wir riskieren mit Euro, mal da in der Hetwal nach Lüro, es Adamian bis Gauschwi, Hel Dauknie, da Homer Elis Mass Lustat gibt. Amit Amts kommunizieren, weil am Adamian die Kommunikation, und da ich auch Droh, mir ist so, Martat Spitak ist mit sich was auch, ich habe auch Teleorganisation mit Produktivlobe. Gari Faktor mit den Gaundin, Radkmann, der Rugusche Gidler, ich sage, oder den Tower, ich habe auch den Gari Faktor, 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 ich habe auch den Gari Faktor,
და მოერგო რეალობას, ხო? ეს არის ერთ-ერთი მთავარი საკითხი, რომელსაც ორგანიზაციები როგორც გამოწვევას იღებენ და ამ გამოწვევას ვერ უმკლავდებიან. ეს არის მთავარი. მუდმივად აკონტროლო რისკები, შეაფასო და განაახლო საკუთარი მოცემულობა. აი მაგალითია ვიღოთ რა. თანამედროვე რისკების გათვალისწინება, რა განკენებულიც არ უნდა მოგეჩვენოს, ხართაც ულაპარაკით, მაგრამ ამას ძალიან დიდი გავლენა აქვს ზოგადად მთელ მსოფლიოზე. მაგალითად, ავიღოთ სხვადასხვა ფაქტორი, ხო? ავიღოთ მაგალითად პანდემია და ეპიდემიური ტალღა დაავადებები, რომელიც გახშირდა მთელ მსოფლიოს მასშტაბით იმის გამო, რომ საგზაო მოძრაობა, ინფრასტრუქტურა, მათ შორის სადგურები გახსნილი და შესაბამისად მიმოსვლა არის ორმხრივი და ადამიანები, რომლებიც შეიძლება იყვნენ დაავადებული ერთ ქვეყანაში, მათ შეიძლება მაიყვნენ გადამტანები. ხო, ეს რისკი, ახალი რისკია, რომელიც დაახლოებით მაქსიმუმ 10 წლის მოცემულობა გვაქვს იმისა, რომ შევხედოთ, ხო, როგორ ვითარდება რა დინამიკა ამის, იმიტომ რომ ქვეყანაში ცხადია იწევს მოცემულობა, სტატისტიკური დაავადებულთა რაოდენობა, როდესაც შენ იცი, რომ სხვა ქვეყნიდან მოდის მოქალაქე, რომელიც შეიძლება პოტენციური გადამტანი იყოს. მეორე რისკი ერთ-ერთი რაც არის გლობალიზაცია, მაგალითად ის, რომ აი ამაზე რაც ულაპარაკე, მეორე შეიძლება იყოს ის, რომ დღესდღეობით მოცემულობით რაღაც 600 მილიონი ადამიანზე მეტი ცხოვრობს ზღვისპირა ქალაქებში და მდინარეებთან. ხო, ახლა მოცემულობით, აი მონაცემების თანახმად, სადღაც 2020 წლისთვის კიდევ 1 მეტრით აიწევს ზღვის დონე. შესაბამისად ეს გამოიწვევს, ხო, კონკრეტულ კატასტროფებს გამოიწვევს, აუცილებლად წყალდიდობებს და ასე შემდეგ. ანუ კრიზისის რაც ისაუბრე, მე ასე წარმოვიდგინე, რომ ფაქტობრივად შეიძლება დაინახო სამომავლო კრიზისი, რომელიც შეიძლება დადგეს და ამისათვის მოემზადოს. კრიზისის წინასწარმეტყველება არის შეუძლებელი, მისი პროგნოზირება არის აუცილებელი. კი, რა თქმა უნდა. მაგალითად, თქვენ თუ გავთ კონკრეტული კომპანია კონკრეტულ სფეროში, ნებისმიერ სფეროს აქვს თავის სპეციფიკური რისკები, ხო? აი ავიღოთ მაგალითად, მე მიყვარს ხომ ამ მაგალითის მოყვანა სტუდენტებისთვის. რძის პროდუქტი. ცხადია, ორი მიმართულება, ხო, ერთი არის ტექნოგენური მაგალითად და ტექნოლოგიური პრობლემები, რომ შეიძლება საწარმოში დაუდგეს და ამ ხრივ წარმოების პრობლემა არ იქნება უნიკალური იმ თვალსაზრისით, რომ მანქანათ მშენებელ კომპანიას ან ნებისმიერ ტექნიკური მიმართულებით მომუშავე ორგანიზაციას იგივე პრობლემა დაუდგება. მაგრამ ის, რომ პროდუქტი ვადა გასული აღმოჩნდეს დახლზე, ეს არის სპეციფიკური რისკი, ხო? ეს არის სპეციფიკური კრიზისი უკვე. ამიტომ ამის კონტროლი ცხადია სხვა მიმართულებით უნდა მოხდეს. ეს არის განმასხვავებელი. ამას ყურადღებას არ აქცევენ ხოლმე, იმიტომ რისკი, რისკს თავი გავანებო, თვითონ კრიზისი გონია, რომ ეს უნდა იყოს რაღაცა ძალიან დიდი. ну, გვაუწყდება რომ ზუსტად კრიზისის დროს რისკი და კონკრეტული შემთხვევა მოქმედებს დაახლოებით ისე, როგორც თქვენ აი ბავშვობაში წყალში ჩაგვიგდია კენჭი და რგოლებს რო იკეთებს. დიაპაზონი იზრდება მაგ შემთხვევაში და ეს გასათვალისწინებელია. სტრაფოთ იზრდება და რაღაცა შთანთქავს. ხო, ხო. დღეს გიორგი მონაცემებს რო დავილაპარაკოთ, ხო, ყოველი ადამიანი სოციალურ მედიაში, სოციალურ ქსელში არის რეტრანსლატორი, ხო, ინფორმაციის. რეტრანსლაცია ხდება ძალიან სწრაფად და ჩვენ მივედით იმ დრომდე, იმ ეპოქაში, როდესაც შეგვიძლია გავაანალიზოთ, როგორ ვრცელდებოდა ინფორმაცია და კომუნიკაცია, როგორ ყარდებოდა. დირექტიული კომუნიკაცია, რომელიც დამახასიათებელია ტოტალიტარულ რეჟიმებისთვის, ხო, ზოგადად რეჟიმებისთვის, როდესაც თავარი არის ინფორმაციის გაცემა. წორხაზუნად, ხო, იმიტომ უკუ კავშირზე გათვლილი არ იყო, არავის აინტერესებდა რეალურად მომხმარებლის კავშირი. თავარი იყო, რომ ნამუსი მოეწმინდა და ინფორმირებულები ყოფილიყვნენ იმისთვის, თუ რა შვება ხელისუფლება, იმიტომ მაშინ კომპანიები არ იყო, ხელისუფლება და სახელმწიფო ორგანიზაციები. ეს იყო საუბარი ერთი ერთზე, როდესაც ორგანიზაცია აწყდა ინფორმაციას. მეორე სტადია იყო, როდესაც უკუ კავშირი მყარდებოდა, ხო, ანუ მომხმარებელსა და კომპანიას შორის, სახელმწიფოსა და ორგანიზაციის მოქალაქეებს შორის. და იყო გაცვლა ინფორმაციის და ადვილი ხდებოდა ხოლმე ამის იდენტიფიცირება რისკების, ნეგატივის და ასე შემდეგ. ჩვენ დღეს გვაქვს რეალობა დაგვიდგა ეს. მთელ მსოფლიოში, როდესაც ფაქტობრივად ყველა ერთმანეთში საუბრობს და შენვე ვირუსული ეფექტი აქვს ამ ყველაფერს. ვირუსული ეფექტი აქვს და თუ არ გამოიყენეთ თანამედროვე ტექნოლოგია, თუ არ მიყევი ტრენდებს, თუ არიყავი მოქნილი, მაგალითად აი ხელოვნური ინტელექტი თუ არ გამოიყენე, რომელიც მოგცემს საშუალებას, რომ იმუშაო აფთიაქივით. სადღეღამისო აფთიაქივით 24 საათი 7 დღის განმავლობაში, ხო? და არა ისე 6 საათის მე დაიხურე ხუთი და წავედი, იმიტომ ჩემი სამსახური მორჩა. და ეს ნეგატივი ქსელში დაგროვდა და შენ დილით გაქვს უკვე მოცემულობა, რომელსაც ვერ გაუმკლავდები. ეს არის აუცილებელი ახალი ტექნოლოგიების გამოყენება ელემენტარულ მედია მონიტორინგისთვის, იმისთვის რომ მუდმივი ინფორმაცია კონდეს და მუდმივად ინფორმირებული იყო იმის შესახებ, თუ რა ხდება ირგვლივ, შენს ორგანიზაციის ირგვლივ. აი ეს არ ხდება ხოლმე. ბევრი ორგანიზაცია დღესაც ამწუხავად ხარჯებს ამცირებს ამ კატეგორიაში მონიტორინგის და ისევ მენუალ, ისევ აი ეს ხელით და თანამშრომლების ხარჯზე,
იწებს ამის დამუშავებას მონაცემების და აქ არის დგას თავარი პრობლემა. მონაცემების თვისებრივი და რაოდენობრივი დამუშავება. იმიტომ რომ ვერ გავუმკლავდები. Dres gwart epokashi, rodesat magatat am bolo 2 წლის განმავლობაში სოფლიომ შექმნა იმის იმაზე მეტი ინფორმაცია ვიდრე ბოლო 120 წლის განმავლობაში. Am 2 წლის განმავლობაში. Zwo ari da amodrovlad gamorkveva zhan gartulda ara, ra aris martali, ra aris mtqvani, ra aris boti, kho da ase shemdeg. Rotsa ese virusuli efekti ak qvelopers rats tseldeba tan tanamedrovo tekhnologiebis რკმაუნდა დღეს აი ტროლინგი იქნება თუ ეს ფეიქი თუ ინფორმაცია თქვენ რო ნახოთ მაგალითად კლევითი კომპანიების ანგარიშები ერთ-ერთი ყველაზე კარგი არის statista.com-ი რომელიც იძლევა ძალიან კარგი ინფორმაციას ევროპის რიგ ქვეყნებში მათ შორის იტალიისკენ იტალიაში თვითონ მთავარი პრობლემა რაც ახელდება ეს არის ტროლინგი და ეს არის fake news-ები. იმიტომ თავი ამოცანა ახლაც რა არის? ხო დეზორიენტირება, დეზინფორმაცია, მაგრამ დეზინფორმაცია თავისთავად შედეგია იმას მიზანის სულ სხვა აქვს. დეზორიენტირება და გადაწყვეტილებებში ჩარევა იმისათვის რომ გადაიხაროს გადაწყვეტილება კონკრეტულ ვექტორით, მათ სასარგებლო ვექტორით. ამას საქართველოსიც იყენებენ, ყველამ კარგად ვიცით, ამიტომ გვიდგას რეალობა, როდესაც ფაქტობრივად ჰიბრიდული ომია გაჩაღებული საქართველოში, საინფორმაციო ომი. და გვიწევს ამის მონიტორინგი ორგანიზაციულ გულისხმობ, რომლებმაც უნდა გამოავლინო რა არის რეალობა და რა არის სიტყვაზე მცდარი ან ცრუ ინფორმაცია. ხო, იმისთვის რომ მოსახლეობა რომელიც გაუთვითცნობიერებელია არ აყვეს ამ ტალღას. ეს არის მთავარი ამოცანა. ჩვენ ხო რეალურად, როდესაც საინფორმაციო ომზე ვლაპარაკობთ კრიზისის კონტექსტში, მთავარი ამოცანა არის ის, აი როგორც არჩევნების დროს, რომ ჯერ კიდევ მერყევი გადაუწყვეტელი ელექტორატი გადაზიდო საკუთარ მხარეს. თორე გამყარებული საკუთარ პოზიციაში ნეგატიური იქნება თუ პოზიტიური, მას ვერაფერს ვერ უსავ. ნეგატივს ვერ გადმოიყვან შენ მხარეს რა. იმიტომ თუ ეს არის დამოკიდებულება, თუ ეს არის რწმენაზე დაფუძნებული ნეგატივი, ამას ვერ შეცვლი. მთავარი არის მერყევი ელექტორატი. აქაც იგივეა, მთავარია გაუთვითცნობიერებელი ადამიანი, რომელსაც კრიტიკული აზროვნება და შეფასება კრიტიკული აქვს ძალიან დაბალი. და ინფორმაციულ პროდუქტს იღებს და ამუშავებს თავისუფლად. ამისთვის არის შექმნილი ეს პლატფორმები. აი ეს ორგანიზაციაში მაგალითად ყავავიგოთ თქვა ტოპ მენეჯმენტი, ფლობელი კომპანიის, ხო, მედიატორები, შუამავლები მაქსიმალურად უნდა მოვაცილოთ, რათა ჩვენს მიერ თქმულმა სხვა სახე არ მიიღოს საბოლოო ჯამში, სადღაც ქვევით რა. როგორ ჯობს ხოლმე რა, თქვათ აი კომუნიკაციის გადადინების თვალსაზრისით, რომ სწორად მიიტანონ სათქმელი და სხვა რაღაცა არ თქვან. ჩვენ თუ გახსოვს აი მაგათი კლასიკურად აი მენეჯმენტის ბიბლიას წოდებულ წიგნებში რო არის ხოლმე, ხო აი კომუნიკაცია როგორ ხორციელდება ზემოდან და ზემოდან ქვემოთ, ხო, ანუ ქვემოდან ზემოთ. ყოველთვის შუაში იკარგება ინფორმაცია, იმიტომ რომ გამტანსაც და ჩამომტანსაც ყოველთვის თავისი პირადი ინტერესები აქვს იმისათვის, რომ ინფორმაციის ხოლოდის ნაწილი ჩამოიტანოს, რომელიც მნიშვნელოვანია. ან ინტერპრეტაცია მოხდეს არასწორად. ინტერპრეტაციაც ხდება გზაში, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ახლა 4-ნი თუ 5-ნი რო ვისხდეთ, ხო, 9-ი არის, ხო, კლასიკური მაგალითია, მაგალითად ტესტირების დროს, ტრენინგებში არაერთხელ გამოყენებული, ყოველთვის ადამიანი გაიტანს იმ ინფორმაციას, რომელიც მისთვის არის ღირებული. მაგალითად აი ორგანიზაციაში რო თქვა რომ გერმანელებმა ნებისმიერმა უცხოებმა თუ ჩარიცხა ხვალ თანხა იქნება ხელფასები. ადამიანი რომელიც გადის ოთახიდან მისი დამოკიდებულები და გამომდინარე და მოუდინები და გამომდინარე პირდაპირ იტყვის რომ ხვალ ჩარიცხება ხელფასები. ცხადია მოხდა ინტერპრეტაცია, ცვლილება ინფორმაციის და რა თქმა უნდა შეიქმნა გადაჭარბებული მოუდინე რომელიც აუცილებლად გადაიზრდება ნეგატივში. ან პირიქით შეიძლება თქვას, რომ შეიძლება ხელფასები არ ჩაერიცხოს, ხო? რა თქმა უნდა, ორი ის არის, ხო? კი, არის უანყოფელი და არის პირიქით თქვათ იგივე თანხმობისთან პოზიტიურად რომ ვექტორში რომელსაც გადააქვს ინფორმაცია. ძალიან რთულია ზოგადად კრიზისების მართვა. აქ თავი არის, რომ აი კრიზისის მართვის ძირეული საკითხები, ამოცანა რაც არის, ეს არის პრევენცია. ეს არის ზია მართვა და ზიანის შემცირება და რა თქმა უნდა რეაბილიტაცია. რეაბილიტაციაზე როგორც ესე არის გამოსვლა კრიზისიდან, ხო? ანუ რაღაცას აკეთებთ, მაგალითად სუც, ხო? აი, ნახე, ისევ და ისევ იმისთვის რომ მარტივი იყოს ამის ახქმა, სხვებისთვის ვინც გვისმენ, მიუხედავად იმისა, რომ აი მართვას რა ზოგს გონია, რომ თქვათ აი მართვა და უნდა ვიყო კრიზისში და ეს მართვა ეს სიტუაცია, როცა ალბათ ჯობს რომ ნელ-ნელა გამოხვიდე, ხო, ამ კრიზისში. კი, რა თქმა უნდა, კრიზისის მართვა, აი როგორ წარმოგიდგენია გრიპ მდგომარეობაში მთელი ერთი წელი რო იყო, ხო, შეუძლებელია იმუნური სისტემას უსწრდება, ხო? ზუსტად ეს არის, ჩვენ ხანდახან გონია, რომ ეს უმნიშვნელოა, გამოძვრებით, მაგრამ შეხედეთ მაგალითებს, რომელიც გვაქვს რეალობაში.
რომელი მე კრიზისი გახსენდება შენ მაგათად ორგანიზაციული ან სახელმწიფოებრივი თქვა მართლობის კუთხით რომელიც წარმატებული იყო? წარმატებული კრიზისი? მართვა. აა მართვა. კრიზისის მართვა კი. არა, ხო თავისთავად. ანუ მე იშვიათად თუ გამახსენდება რაღაცა ფაქტი. კი, იმიტომ რომ არის მაგალითად აი როგორ თქვით, ხო კლასიკური ის რა კვლევა და პრევენცია. იმითვის რომ არ მოხდეს რაღაცა, მაგრამ თუ დაგიდგა ეს რეალობა, როგორ უნდა მართო ეს? ხო? და შემდგომ უკვე რეაბილიტაციისთვის რა უნდა გააკეთო, იმიტომ რომ რეაბილიტაცია ეს ძალიან ხმამაღლა რო არ შეხედეს, ეს არის უბრალოდ შელახული იმიჯი და რეპუტაციის აღდგენა. რანა ბიჯებს დგავ იმისთვის, რომ შენ ეს აღადგინო. აი ძალიან ეს კითხვა მაქვს შემდეგი ზუსტად, ანუ რეპუტაციის აღდგენა, გატეხილი თუ როგორ არის, ხო, გატეხილი თავი? ხო, თავი გატეხვა და სახელი, გატეხილი სახელის გამოსწორება შესაძლებელია, აღდგენა ის იმიჯი, რაც შეიქმნეს შენზე ადამიანებმა, ერთხელ მოატყუე, მეორეჯერ, მესამეჯერ, კომპანია ხარ თუ პოლიტიკო არ აქვს მნიშვნელობა? აი გაჩნია, ნახე, ბრენდი მოტყუე, თუ განგებ მოხდა, განძрах რეპუტაციის შემადგენელი რა არის, ხო, ნდობა. ერთ-ერთი არის ნდობის ფაქტორი, რომელიც გარკვეული რაღაცა კრედიტის სახით ეძლევა ნებისმიერ ორგანიზაციას. იმიტომ ჩვენ კარგად უნდა გვესმოდეს, რომ ხშირ შემთხვევაში 90%-ში, ხო, უფრო მეტი თუ არა, ორგანიზაციების და კერძო პირების ჯერ იმიჯი ქმნიან და მერე ყალიბდება რეპუტაცია. ჯერ პირველად ის არის და მერე ამ იმიჯის გასამყარებლად რო ეს არ იყოს საპრინც ბუშტი, ფანდი, მის გასამყარებლად იდგმება კონკრეტული ნაბიჯები, ხო? ამიტომ შეიძლება გავთვითცნობიერებას ხდეს რაღაც, არ გაითვალისწინო, მაგრამ აი აი ტოიოტას кейსი ერთ-ერთი, როდესაც ჯერ კიდე 8 თვის წინ გაჟღერდა ინფორმაცია, რომ მაგათად მათ მანქანებს აქვთ ხარვეზი. ეს იყო თუ არ ხდები 2010 წელს, თუ არ მეშლება, რა თქმა უნდა. და მაშინ ცხადდა ერთი ამბავი, იმიტომ რომ ტოიოტამ არ გამოიწვია კონკრეტული მანქანები ბაზრიდან. არ გამოუწვევია. მან თქვა, რომ ხარვეზის გამოსასწორებლად რაღაც ნაბიჯები გადადგავდა, აუდიტი ჩატარდებოდა, მაგრამ არაფერი გაკეთებულა. და შემდგომ 8 თვის შემდეგ ამან ამოხეთქა და მოსახლეობას ჰქონდა ცხადია ძალიან სამართლიანი უკმაყოფილება მოხმარებლებს, იმიტომ დაინახეს, რომ ეს იყო ჩვეულებრივი მოტყუება, ეს არ იყო დაპირება, რომელსაც შემდგომ პასუხისგებლობას მოყვა ვალდებულება, თუ რა უნდა გააკეთო იმისთვის, რომ გამოასწორო ვითარება. ამიტომ მე ისე თქვა მინდა, რომ ფილარმონია თემა არ გამოგვივიდა საპარაკო. შექმნა გავთვითცნობიერებლად, შეიძლება შექმნას, იმიტომ რომ არ გაგათვლილი ეს რისკი, მაგრამ გაითვალისწინებ და ელემენტალურად შეიძლება ეს იყოს ტყუილად დაფუძნებული. მაგრამ ტყუილად დაფუძნებულის ყველა დიდი მინუსი რაც არის, როდესაც ჩვენ დობაზე ვლაპარაკობთ, ამოწურვადია, ხო, ის ამოიწურება კრედიტი და შენ მეტი ვერ ამიმოქცევ სანკრედიტს. ერთი რთულია, ხო, ნდობა მოიპოვო, თავზე დევს ძალიან ბევრი პროდუქტი, ან ბრენდი, ან გამოსული ხარ და ჯერ ნდობა უნდა მოიპოვო, ეს სერიოზული კრედიტია, ხო, სერიოზული გუდვილია, ხო, რეპუტაცია, ფულია და მე ამას უცებ ესე. ნუ აი ის რა არის შემადგენელი, ხო? აი ბაფეტმა თქვა რა, შე რეპუტაცია ჭირდება 20 წელი ბაშეო და 5 წუთში შეიძლება დაანგრიოს აბოლოთ, ანუ ბოლომდე. მართლაც ასეა. უბრალოდ ჩვენთან არის თვალისწინები სამწუხაროდ, იმიტომ რომ ჩვენ ჩვენი დამოუკიდებლობიდან მიუხედავად აი 30 წელიწადსა ძალიან ცოტა პერიოდი განვლეთ თვითონ მართვის დამოუკიდებლობის თვალსაზრისით, იმიტომ რომ ორგანიზაცია ჩამოყალიბდეს და ვისწავლოთ მართვა და საზოგადოებასთან ურთიერთობა. იმიტომ ყველა პროცესი, რომელიც იცვლებოდა ქვეყანაში, რეალურად იცვლებოდა ძალისმიერი მეთოდებით და ბრძოლით. ეს არის ყოფა წმინდა დემოკრატიული არაპოლიტიზე პოლიტიკური კუთხით რომ ვლაპარაკოთ. ჩვენ თვითონ არ მივდიოდით აქამდე. ჩვენ თვითონ არ მივდიოდით აქამდე. მარტივი მაგალითი იმისა, თუ როგორ ხდება საგზაო მოძრაობის დარეგულირება თბილისში მათ შორის, აი რომ შეხედოთ. მოხმარებელი თვითონ გზავრიც კი არა მხოლოდ მძღოლი, არის ძალიან ურჩი საქართველოში, იმიტომ ესეც კულტურული მემკვიდრეობა, უკულტურობის მემკვიდრეობა, რომელიც გამოყვა. თუ ბოძები არ ჩავარჭეთ, თუ მყისიერად არ განუსაზღვრეთ ზოლი, რომ იმის იქით ვერ გათლდება, ადამიანი არ მიყვება წესებს, ის ყოველთვის არ ღვევს. დღემდე 30 წლის მიუხედავად რიგები მაღაზიებთან ან ნებისმიერ ადგილში, რომელიც არ რეგულირდება კონკრეტული ნუმერაციით, არის ისევ ქაოტური და არის პირამიდისეული, ოღონდ ამოტრიალებული პირამიდის. 10 კაცი დგას ერთ ადგილას და ბოლოში დგას ერთი ადამიანი. ეს არის კლასიკური ის იმის თათო თუ რიგში იდგე, ხო? ანუ კულტურობა ხმამაღლა რო აღღედეს, უბრალოდ ქცევის დონეზე ვამბობ. სამწუხაროდ ისევ და ისევ გვიწევს, რომ
ხისტი მეთოდებით ვარეგულიროთ, იმიტომ რომ ვერ აღიზარდა ადამიანი საზოგადოება, სამოქალაქო საზოგადოება ბოლომდე. ამიტომ ცხადია, ესაც ძალიან დიდი ნეგატიური ეს არის, ხო, იმიტომ სადაც ყოფიერება და ყოფა და აზროვნება ასეთია, იქ ზანართულია პროცესების მართვა. ხისტი მეთოდები ეს არის ერთ-ერთი მეთოდი, რომელიც მოქმედებს საქართველოში დღემს. აი, გავაცნობიერეთ, რომ ვართ კრიზისში, ხო? როგორ ფიქრობ და რას ფიქრობ? ამისათვის, იმისათვის, რომ გამოვიდეთ ამ კრიზისიდან და არაუბროთ მართოთ მხოლოდ, ხო? საჭიროა ახალი ფასეულობების დანერგვა? ახალი? ახალი ფასეულობების თუ რაზდან, ნუ დანერგილი ან ქცევის დონეზე, ქცევის დონეზე, მენეჯმენტის დონე, მენეჯმენტის რგოლი, ტოპ მენეჯმენტი იქნება შუა რგოლი თუ აღმასრულებელი, ხო? ანუ ყველა დონეზე საჭიროა რომ ახალი ფასეულობები ჩამოაყალიბო? თუ როგორ უნდა? ან დეკლარირებული ის რაც გაკ დაიცვა. ხო, უფრო მარტივია რაც გაკ. მე მქონდა ტრენინგი ერთ-ერთ ბანკთან, როდესაც მაგალითად ცხადია არ ვაჟღირებთ ხა, მაგრამ ერთ-ერთ ბანკთან, როდესაც ჩვენ ამოუბეჭდეთ სხვადასხვა ბანკის მისია და არეული დაურიგეთ იმ ბანკის თანამშრომლებს. 10 და 3 ირჩევდა სხვა ბანკის მისიას. უნდა ეპოვათ თავიანთი? უნდა ეპოვათ? უნდა ეპოვათ რამდენად კარგად იცოდნენ საკუთარი ბანკის მისია, იმიტომ მისია არის განსაზღვრული, ყველამ კარგად ვიცით და უნდა გვესმოდეს უბრალოდ ეს, იმიტომ რომ მისია განსაზღვრავს უკვე დანარჩენ ღირებულებებს, ღირებულებები ცხადია, ხედვათ, ხედვამენ, განსაზღვრავს გზას და მიზანს, რომელსკენაც მიდიხარ და კონკრეტული სტრატეგიები და ტაქტიკები განსაზღვრავს, როგორ ახორციელებ და მიდიხარ ამისკენ. ამიტომ შეიძლება უბრალოდ ეს არ დარჩეს ვებგვერდის დონეზე, ხო, about us-ში და სტრატეგიის, თქვა, მისიის აღწერა. ანუ ყველაზე რთული რაც არის ორგანიზაციებში, მათ შორის აი ჩემი კოლეგები, ჩვენი კოლეგები ბრენდინგზე მუშაობენ, მთავარი განსაზღვრული ერთ-ერთი რაც არის, ეს არის მისია. რა მისიაც ემსახურები, რა უნდა აკეთო, რისთვის ხარ ამ ქვეყანაზე მოსული? რა თქმა უნდა, რისთვის ხარ, ხო, მოსული, რატო ხარ მოსული? ამიტომ თუ თანამშრომლის გააზრებული არა აქვს, ეს ყოველთვის გამოკიდებული იქნება ხელფასზე კონკრეტულად. ეს ან ლარის დონეზე, ხო, ხელფასი მიიღოს, მატერიალური სარგო მიიღოს. მაშინ, როდესაც კრიზისის შემთხვევაში გადამწყვეტია, რომ ის ადამიანი, რომელზეც შენ თუნდაც ხელფასს უხდი, მატერიალურ დონეზე აჯილდოვებ, ხო, მადლიერი ხარ ისი, პირველი დაინტერესებული მხარე უნდა იყოს, რომ გამოიყვანოს კრიზისიდან. მაგრამ ზუსტად მან დგება ხოლმე ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მომენტი, ოდესაც მაგათ IT სპეციალისტთან ერთობლივად ძალიან რთულია ამის აკმა, ოდესაც იზრდება ტრაფიკი ერთ-ერთ საიტზე, ჯობჯიზე მაგალითად. თუ რომელი თანამშრომელი არ არის ლოიალური, ან რომელია უბრალოდ ხელფასს გამოკიდებული, მას არ აქვს კონკრეტული მიჯაჭვულობა ორგანიზაციასთან. აი, როგორც ჰქონდა მე მაგალითად ტელეცხოვრება ერთ-ერთ ACT-სთან, კომპანია, რომელიც ჩემთვის ყოველთვის ოჯახი იქნება, მიუხედავად იმისა, სად უნდა ვიმუშაო. იმიტომ რომ მას არის ძალიან მაღალი კორპორაციული კულტურა, მას არის ძალიან მაღალი დამოკიდებულება თანამშრომლებთან, ხარიცხი, ნდობა შიდა და გარე სეგმენტებთან, ანუ ეს ძალიან მნიშვნელოვანია. აი, ეს არის ძალიან მთავარი რა რეალურად კრიზისის მართვაში. შეგიძლია ესე სპონტანურად თავისთავად ეს მეცენასთან არ მქონდა შენთან შეთანხმებული რაიმე ისტორია, კონკრეტული кейსი კრიზისიდან გამოსავალი რო იპოვე, ორგანიზაცია იყო ეს თუ ბრენდი და აი რა ფაქტორები იყო, რა რამე კონკრეტული, არ თქვა არც სახელი, არც ასე ვთქვათ, უბრალოდ რამე кейს თუ შეგიძლია მოყვე რეპუტაციის მართვის ნაწილში თუნდაც? კი, იცი რა არის, ძალიან აი ხა სათაშოდ გამიჭirdება, უცებ გავიხსენო ისეთი კრიზისი, რომელიდანაც აი თქვა რომ უფ რა გამარჯვებულები გამოვიდით, იმიტომ რომ რთულია ზოგადად ჩემთვის გახსენება კარგი кейსი, ძალიან რთული кейსები ქონია, მაგრამ ერთ-ერთი რაც იყო, მაგალითად ჩვენ ქონია ზოლქეს მოვიყვა, მაინც ისეთი ვალიდური როარ იყოს, გორის უნივერსიტეტში მუშაობდი, მაშინ და ძალიან დიდი პრობლემა იყო შეკავება სტუდენტების, რომლებიც მობილობით ან იმითი მოხდნენ გორის უნივერსიტეტში და უნდოდათ მაგათა თბილისში ყოფილიყვნენ. და ერთ-ერთი საკითხი იყო შეკავების სტრატეგია შეგვემუშავებინა იმისთვის, რომ ამ ადამიანებს არ ქონოდათ განცდა, რომ აი აბეზალუკა სიტუაცია მაქვს ამ უნივერსიტეტში სწავლის, მიუხედავად იმისა, რომ სწავლის დონე ძალიან მაღალი იყო იქ. ხადე ვიფიქერთ იმაზე, რომ პირველი საკითხი რაც უნდა ყოფილიყო შეგვესწავლა სტუდენტების მოთხოვნები, მოლოდინები და დამოკიდებულება. კატეგორიის გადინება, ხო?
Rato Arunda Kopilio, Gadi. Rato Arunda Kopilio. Okay, imto Gadi ne bis Molodini kona. Chuen da kolte tsi iqo 100 adamiani, 100 katsi, romelis unda tsasuli iqo universitet. Da sheseba amtsa tamis konvertatsia pidape Takashi unda gadaviqvanot, es ari jamshi 3500 lari iqo mashi, kho? 100-2500. Ramkhela shemotsavols da kargavda universiteti tlis gamamobashi. Ერთ-ერთი სტრატეგია გზა რაც იყო ცხადია შეგვესწავლა ხო დამოკიდებულება შეფასება კმაყოფილება და ძალიან საინტერესო რაღაცები გამოიკვეთ ამაში რომ სტუდენტებს ჰქონდათ ძალიან წარი განსა იმისა რომ აქ არაფერი ხდება რასაც უმატებდა ცხადია ის რომ კონფლიქტურ რეგიონში ვიყავით უკვე ეს უნივერსიტეტი და იქ ტაშფანდუ იქემოდა თუ კონკრეტული ნებისმიერი კულტურული გონიერება იყო ძალიან ეშვიათობა ჩვენ დავგეგმეთ ცხადია ეს გარდა იმისა რომ გადინებისთვის ტექნიკური მიდგომა იყო, ტრანსპორტი ყოფილიყო უფასო ამ ამ სტუდენტებისთვის, რომელთ თბილისიდან ჩამოიყვანდა და უკან წაიყვანდა. დავგეგმეთ რიგი ღონისძიებები, რომელიც უფასო ჩატარდა. შევქმნით კრივის სექცია, რომელიც არსებობდა, მაგრამ ინფრასტრუქტურულად გამოუმჯობესეთ და სტუდენტებს გაუჩნდათ ჩვეულებრივი სრულფასოვანი სტუდენტური ცხოვრების შეგრძნება. ეს იყო ერთ-ერთი ყველაზე კარგი кейსი ჩემ წარსული და რომელიც მახსენდება ფაქტობრივად ჩვენ რომ კრიზისამდე არ მივიდეთ საჭირო ისე იაპონური ანდაზა მოვიშველიოთ ხო? ნალს რო გამოძრება ლურსმანი, მაშინვე უნდა მივხედოთ ამ ამ საკითხს რო კრიზისად არ გარდაიქმნეს და დომინოს პრინციპით არ მიყოს მერე ეს პრობლემა და არ იქცეს მერე პრობლემა კრიზისად ხო? ჯობია ნალს მიარტყა ისე ლურსმანი, ვიდრე ეს ლურსმანი იქნება შენი კუბოს თავსახურზე. ხო. ესე ხდება სამწუხაროდ. კი ბატონო, კი ბატონო. კარგი, უღრმესი მადლობა. მადლობა გისურვებთ და ნაკლებ კრიზისს გისურვებთ და ყველაფერს საუკეთესოს. მადლობა.